ცოდნის არჩევანი და ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმი ნიკოლოზ შენგელაიას ელისო, ოთარიო სელიანის იყო შაშვი მგალობელი, მიხეილ კალატოზიშვილის ჯიმშვანთე, თენგიზ აბულაძის ვედრება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ფილმებისა, რომლებიც კომპანია ინტერმედიის მიერ გამოცემულ წიგნშია შესული. წიგნში ქართულ და ინგლისურ ენებზე თითოეული ფილმის მოკლე ისტორიაა აღწერილი. ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმის პრეზენტაცია დღეს საღამოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართება. დასახელდა 61 ფილმი. ეს ოქროს ფონდი. აქედან შემდეგ უკვე ქულათა დაჯამებით ამოვიდა აი ეს 12 ფილმი, აი რომელზეც დაიწერა ეს სტატიები, შემდეგ უკვე ხმელ დაწერეს ჩვენმა გამოჩენილმა კინომცოდნეებმა. ამ წიგნში შესულია ფილმები, რომლებიც ამ წუთში ისწავლება ამერიკის კინოაკადემიაში, საოპერატორო და სარეჟისორო ხელოვნება, ასევე მიშა ქობახიძის ფილმებიც სწავლობენ პარიზში. საქართველოს ფილმებზე საუბრობს სტრუქტურული სოფლიო და მათ აღიარეს ეს შედევრები და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არ აქვს ეს ინფორმაცია და დიდი ნაწილი ამ ფილმების არ აქვს ნანახი. შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ ამ საზოგადოებას, ჩვენ თაობას, ახალგაზრდა თაობას მივაწოდოთ ეს ინფორმაცია სხვადასხვა სახით.